Рабочие и работницы, колхозники и колхозницы, работники интеллигентного труда, братья и сестры в тылу нашего... Сталин и Насахалит Алгахелунебаши Беладис Самуцтаат Цельсу Кавширдеба. Сабчата Кавширис кинематографис министрс. Иване Болшаковс, тават Сталинма миацода идея. Даэдгат киносуратебис цикли Саэрцо Сахалцодебит ათი სტალინური დარტყმა. ამ გეგმით მხოლოდ სამი დარტყმა იქნა რეალიზებული. იგორ სავჩენკოს მესამე დარტყმა, ვლადიმერ პეტროვის სტალინგრადის ბრძოლა და ჭიაურელის ბერლინის დაცემა. ეს ფილმები საბჭოთა კრიტიკა მონათლა როგორც დოკუმენტური დრამა, ანუ მხატვრული კინოს საშუალებით ხორთშესხმული სიმართლე ომის შესახებ. მიხეილ ჭიაურელის ორ სერიანი ეპოსი, პირველი საბჭოთა ბლობასტერი, ბერლინის დაცემა ეკრანებზე 1959 წელს, სტალინის საიუბილეოდ გამოვიდა. ჭიაურელმა და პავლენკომ სცენარის 8 ვარიანტი შექმნეს. სტალინის მიერ საბოლოოდ დამტკიცებული სცენარი სრულად დასახავდა მის კონცეფციას მეორე მსოფლიო ომის შესახებ. სადაც გამარჯვებისა და მშვიდობის მთავარ ორგანიზატორად თვითონ გვევლინება. Этот порядок мы установим во всем мире! სტალინისთვის მნიშვნელოვანი იყო ფილმში ნათლად წარმოჩენილიყო ბელადისა და ხალხის ერთიანობის განსაზღვრული როლი საბოლოო გამარჯვების მისაღწევად. ბერლინის დაცემაში იმ ხატრული პრინციპების ზეიმია, რომელსაც ჭიაურელი სტალინიანას წინა ფილმებში ამკვიდრებდა. Неужели вы серьезно думаете, что Черчилль искренне держит в сторону Сталина? Вы, господа генералы, травмированы Россией, хотя находитесь на русской земле. Собрать все, что можно. Выжать Европу, как лимон. Итальянцев, румын, венгров, все, все в огонь. Крикнуть клич в Испании, во Франции, Швеции, Турции. Крестовый поход я возглавлю. В Лондоне и Вашингтоне должны понять, что я делаю их дело. Вы слышите меня? Их дело! Вы устали, мой фюрер. Вам следует отдохнуть. Да. Конечно, мой фюрер. Да. И Италии на восток. И начать наступление в первой половине февраля. Фильмის ცენტრში, რა თქმა უნდა, სტალინის ფიგურაა. სტალინი ერთპიროვნულად ხელმძღვანელობს საბჭოთა არმიის ბრძოლებს. მასთან შედარებით, არამარტო ფაშისტური გერმანიის, არამედ მოკავშირე სახელმწიფოების ლიდერებიც ისტერიულ მარიონეტებს გვანან. ფილმის ავტორები შეეცადნენ შეექმნათ ეპოსი, მითი, ზღაპარი დიადი გამარჯვებისა და დიდი ბელადის შესახებ. სადაც სრულყოფილად იქნებოდა გახსნილი სტალინის როგორც ხედართ მთავრის გენია. Народ любит сюжет. Этот фильм должен быть нанизан на очень хороший, крепкий сюжет. Я недолго думаю, сказал, давай Руслан и Людмилу. Вот любят Руслан и Людмила друг друга, пришел Черномор, Гитлер. И похитил ее, а он взял, значит, доспехи, саблю и пошел вызволить. Весь Берлин, если кто помнит, точно соблюдено. Вот это народная сказка и гениально создана поэма величайшим русским поэтом Пушкиным. Наташа, что с тобой, не ранен? Русские не будут в Берлине! Yeah.
Алексей Иванови, ромлис ролс Борис Андреев ясрулებს, საბჭოთა ადამიანის იდეალია. ფილმის დასაწყისში იგი სტახანოველი მუშაა. ფილმის ბოლოს კი ომ გადახდილი გმირია, რომელმაც ბერლინამდე მიაღწია და რაიხსტაგზე წითელი დროშა აღმართა. სიმბოლურია ისიც, რომ იგი რევოლუციის თანატოლია. 1917 წლის 25 ოქტომბერსაა დაბადებული. ავტორების ჩანაფიქრით, მთავარი გმირი ტიპიური რუსული გვარის მქონე, ტიპიური საბჭოთა ადამიანის ბედსასახიერებს. ასევე ნიშანდობლივია ალექსეის სიყვარული ნატაშას მიმართ, რადგან ეს გრძნობა აქ საბჭოთა იდეოლოგიის ერთ-ერთი პრინციპს გამოხატავს. ნატაშა მასწავლებელია, სტახანოველის და მასწავლებლის სიყვარული კი ინტელიგენციისა და პროლეტარიატის ერთიანობის ალეგორიაა. მნიშვნელოვანია ისიც, რომ მორიდებული ალექსეი პირველად ნატაშას კი არა, არამედ სტალინს გაუმხელს ნატაშასა და ფოლადის გამოდნობის მიმართ სიყვარულს. ალექსეი ივანოვს წითელი ვარსკვლავის ორდენით დააჯილდოებენ და მას სტალინი დაიბარებს. Василий Васильевич, ну, даже представить себе не могу, ну как я говорить-то буду сейчас. Говорить ему надо. Алёша, с тобой будут говорить, ты только слушай да ума набирайся. Такое счастье человеку. შეცმუნებული ივანოვი მიყავთ აყვავებულ ბაღში, სადაც ქათქათა თეთრ ფრენჩი გამოწყობილი სტალინი მიწას თოხნის. აყვავებულ ბაღში სტალინისა და ივანოვის შეხვედრას მნიშვნელოვანი სიმბოლური პლასტი აქვს, რომელიც 30-იან 40-იან წლებში ხალხის ცნობიერებაში მყარად იყო ჩანერგილი. სტალინი ყველა ბავშვის მამაა. უფრო მეტიც, სტალინი შვილია ყველა საბჭოთა ადამიანი, ამიტომ იქცევა ივანოვი სტალინის გვერდით ბავშვივით. გულუბრყვილოა, მიმდობია, შეხვედრამდე შეშინებულია და უსაზროდ ბედნიერია შეხვედრის შემდეგ. Ей-богу, я не могу. Отпустите вы меня, ради бога. Ну что я, рапортовать надо или как? Ну вы лучше Хмельницкого вызови. Вот, товарищ Сталин. Здравствуйте. Здравствуйте, Сырёный Иванович. Простите, ради бога. Это моего отца звали так. А я Иосиф Виссарионович. Я знаю, товарищ Сталин. Пойдемте. А ты знаешь, я Сталину рассказал о том, как люблю тебя. Ты с ума сошел. Ну а что? Ой. А он что? Ничего, говорит, не пугайте стихов. Любите ее, и она вас любить будет. Выдумываешь ты все. Ни за что не поверю. Ей-богу, вот так и сказал. А если, говорит, она вас любить не будет, вот тогда мне напишите. Алешенька. Алешенька, я тебя очень люблю. ბერლინის დაცემა მაღალბიუჯეტიანი და ნოვატორული კინოპროექტი იყო. მასზე კინოსტუდია მოსფილმის საუკეთესო სპეციალისტები მუშაობდნენ. მოსფილმის პავილიონებში აგებული იყო რაიხსტაგის მაკეტები, თანაც რამდენიმე ვარიანტში ნატურალური სიდიდის და პერსპექტივაში შემცირებებით. ოპერატორმა ლეონიდ კოსმატოვმა ტილოებსა და მაკეტებს რეალობის ეფექტი შესძინა. ფილმი ფერადია და აქ ფერს მიეცა არამხოლოდ ესთეტიკური, არამედ შინაარსობრივი ფუნქცია. სტალინის კაბინეტის თბილი ფერები უპირისპირდებოდა რაიხსტაგის მწვანე, ყავისფერ, ლურჯ ფერებს. ჰიტლერისა და ევა ბრაუნის თვითმკვლელობის წინ გათამაშებული ქორწინების სცენა ამღვრეული მწვანე ფერის გვამურ ტონებშია გადაღებული.
Берлинის დაცემის გამჭოლ სიუჟეტად იქცა მისტერია, რომელიც სოციალიზმის რელიგიურ მხარეს ავლენდა. ღმერთკაც სამყაროს საკრალური წერტილიდან, კრემლის წიაღიდან, ხალხი მიხავს გამარჯვების. Мы, товарищ Сталин, мы нанесем удар в обход Берлина с севера с целью прикрытия войск Жукова с северо-запада. Берлинის штурმის წინ იგი რუკასთან აზუსტებს მთავარი დარტყმების მიმართულებებს. Извините меня, Сконев. Слушай. განსაზღვრავს საბრძოლო ტექნიკის რაოდენობას, შემდეგ გააბოლებს და ოლიმპიური სიმშვიდით წარმოთქვამს. С Берлином скоро будет покончено. Сюрათი მთავრდება гранდიოზული სანახაობით, აპოთეოზით, აღფრთოვანებული ბრბოს თვალწინ თეთრი თვითფრინავით, სტალინი როგორც ღვთაება, ზეთიდან ჩამოეშვება, რათა დამარცხებული მტრის ბედი გადაწყვიტოს და მშვიდობა დაამყაროს. Здравствуйте, товарищ Чуйков. Здравствуйте, товарищ Конев. Здравствуйте, товарищ Рогосовский. Примите мою благодарность за замечательно проведенную операцию по окружению Берлина. Берлинში, რაიხსტაგის წინ ერთმანეთს ზღაპრის გმირები ხვდებიან, რუსლან და ლიუდმილა, სტალინის მიერ შექმნილი ახალი საბჭოთა ტიპის ადამიანები, ალექსეი და ნატაშა. Можно мне вас поцеловать, товарищ Сталин? Берлинის დაცემის ფინალური სცენა თავად 70 წლის ბელადის მითითებით იყო გადაღებული. არადა ბერლინში სტალინი არ ჩასულა. ის ფრენას ერიდებოდა. Сталинმა холод ერთხელ იმგზავრა თვითფრინავით, როდესაც 1953 წლის ნოემბერში თეირანში ჩაფრინდა გერმანიის წინააღმდეგ მებრძოლი მოკავშირე სახელმწიფოების დიდი სამეულის კონფერენციაში მონაწილეობის მისაღებად. ბერლინის დაცემის პირველი გასინჯვისას ბერლინში ჩაფრენის ფინალური სცენის დროს ჭიაურელი როგორც თვითონ იხსენებს, ყურადღებით აკვირდებოდა სტალინს. იმ ეპიზოდში, როდესაც ბელადი თვითფრინავიდან გადმოდის, მან დაინახა, როგორ მიიტანა სტალინმა ხელი თვალებთან და ცრემლი შეიშრო. ჭიაურელი ბედნიერი იყო, რომ ბელაც ასე ამოვნა. მერე სტალინმა უთხრა: ბიჭო, შევწდი, მართლა უნდა ჩავფრენილიყავი ბერლინშიო. ეს ისე თქვა, გორელი ბიჭირო იტყოდა. ფილმის ავტორები კიდევ ერთხელ დაჯილდოვდნენ სტალინური პრემიით. 1950 წელს კი ბერლინის დაცემას კარლოვი ვარის საერთაშორისო კინოფესტივალის დიდი პრიზი გადაეცა. Несправедлив к великому композитору Шостаковичу. Музыка Шостаковича народу непонятна, товарищ Чаурили. Чаурилис на амбубе.
1952 წელს ოქტომბერში 19-ე პარტრელობაზე ითქვა. ჩვენ გვესაჭიროება საბჭოთა გოგოლები და შედრინები. იმხანაც სტალინთან სტუმრობა მომიწია. საუბრისას სხვათა შორის ბელადმა მკითხა. ეხლა რას აკეთებ? რის გადაღებას აპირებ? ჯერბოლომდე მოფიქრებული არ მაქვს, მაგრამ ძალიან მინდა გავაკეთო სატირული ფილმი. Что-то в духе Гоголя или Щедрина. Над чем будешь смеяться? Над социализмом? Машину мне ухти. კრილობაზე ნათქვამი პირდაპირი მნიშვნელობით არ უნდა გამეგო. ჭიაურელი სტალინინას უკანასკნელი ფილმი დაუვიწყარი 1919 წელი. მცირე ფილმიანობის პერიოდის ყველაზე ძვირადღირებული საბჭოთა ფილმია. აქაც ხაზგასმული იყო სტალინის საშინაო და საგარეო პოლიტიკის სიბრძნე. სტალინი მიხეილ გელოვანის შესრულებით კვლავ ნაჩვენებია როგორც მონუმენტური, აუღელვებელი, მტკიცე და ამავე დროს უბრალო ადამიანური თვისებების მქონე მხედართმთავარი. იგი ფრონტზე სამოქალაქო ომის ყველაზე დრამატულ მომენტში გამოჩნდება. სტრაფად გაწმენს არმიას და ფლოტს მოღალატეებისგან. გააუქმებს მამლებლების მიერ გამოცემულ დირექტივას პეტროგრადის ევაკუაციისა და ფლოტის განიარაღების შესახებ. Товарищ Сталин, я прошу зачистить меня санитаркой в отряд. Ошибает меня почему-то не берёт. А вы обязательно хотите в отряд Чибаев и ни в какой другой? Ни в какой другой! Да, числите, товарищ. Данилову Катерину. Данилову Екатерину. Большое вам спасибо, товарищ Сталин. მუდმივად კაბინეტში მჯდომი ლენინის აზრით მხოლოდ სტალინ შეუძლია იხსნას პეტროგრადი ინტერვენციისაგან. ლენინი აძლევს მას უსაზღრო ძალაუფლების მანდატს. ამხანაგ სტალინს ეძლევა უფლება გადააყენოს და სასაჯოს სასამართლოს გადასცეს ყველა დამნაშავე. Очи чёрные, жгуче пламенны, и манят они страны дальние. Где цари? დავიწყარი 1919 წელი ეკრანებზე 1952 წელს გამოვიდა და პრესამ საბჭოთა კინოს მორიგ საეტაპო ნამუშევრად შერაცხა. მოძმე სოციალისტურ ჩეხოსლოვაკიაში, კარლოვი ვარში, ჭიაურელის ახალი ფილმი, ისევე როგორც წინა ნამუშევარი, ფესტივალის მთავარი პრიზით აღინიშნა. მაგრამ ამჯერად ავტორებს სტალინური პრემია არ მიუღიათ. სტალინი უკმაყოფილო დარჩა მისი ახალგაზრდობის შესახებ გადაღებული ფილმით. როცა მას პირველად უჩვენეს ფილმი, დარბაზში დაძაბული ატმოსფერო იყო. თითქოს ყველაფერი სწორად იყო გათვლილი. ეკრანზე ამხანაგი სტალინი აუჩქარებლად გადადიოდა ერთი ისტორიული სიტუაციიდან მეორეზე და რევოლუციას სწორ გადაწყვეტილებებს არაკლებდა. ლენინი კი განუწყვეტლივ იმეორებდა: სტალინ. Теперь только Сталин. Да майнц სტალინის მოგუშული სახე დარბაზში მსხვთომც საგანგაშო წინათგრძნობას აღუძრავდა. როდესაც სურათი დამთავრდა, სტალინი ძიმე დადგა და ისე რომ არავისთვის შეუხედავს, წარმოთქვა: არიყო, ყველაფერი ასე სრულებითაც არიყო. მალე პარტიის ცენტრალური კომიტეტის მეცნიერებისა და კულტურის განყოფილება ფილმის კრიტიკით გამოვიდა. ერთ-ერთ ნაკლად გელოვანის თამაში მიიჩნიეს. თანაც პირადად გაცნობისას სტალინს რატომღაც არ მოეწონა მსახიობი. ხელიც არ ჩამოურთმევია. დავიწყარი 1919 წელი გელოვანისთვის სტალინის უკანასკნელი როლი გამოდგა.
ჩაპლინი არასოდეს აღიქვამდა გელოვანს როგორც თავისი კინემატოგრაფიული სახის ერთადერთ შემსრულებელს. მას ძალიან მოსწონდა რუსეთის გმირული წარსულის შესახებ შექმნილი ფილმები „კუტუზოვი“ და „ადმირალი ნახიმოვი“. იგი თავს წარსულის ლეგენდარულ მხედართ მთავრებთან აიგივებდა. ამიტომ გელოვანი აღარ აწყობდა. გელოვანს ძლიერი ქართული აქცენტი აქვს. განა მე ასეთი აქცენტი მაქვს. კინოში კუტუზოვიც და ნახიმოვიც თეატრისა და კინოს ცნობილმა მსახიობმა ალექსეი დიკიმ განასახიერა. მასზე შეჩერდა სტალინის არჩევანიც. მსახიობი სპეციალურად ამ მიზნით გაანთავისუფლეს საკონცენტრაციო ბანაკიდან. სტალინის მითითებით გადაღებულ ფილმებში მესამე დარტყმა და სტალინგრადის ბრძოლა ბელადის როლი ალექსეი დიკიმ განასახიერა. განსაკუთრებით მოსწონდა სტალინს, რომ დიკი კავკასიური აქცენტის იმიტირებას არ ცდილობდა და ამით ხაზს უსვამდა, რომ ამხანაგი სტალინი რუს ხალხს და დიდ რუსულ კულტურას ეკუთვნის. გელოვანს აქცენტის გარდა კიდევ ერთი ნაკლი ჰქონდა. სტალინზე გაცილებით მაღალი იყო. რეჟისორები და ოპერატორები თავს იმტრევდნენ იმაზე ფიქრით, თუ როგორ გამოეჩინათ გელოვანი ეკრანზე ცოტა დაბალი. მაგრამ კიდევ უფრო რთულ მდგომარეობაში იყვნენ გელოვანზე მაღალი მსახიობები. ერთხელ 40-იანი წლების ბოლოს, როდესაც ცნობილი კინოოპერატორი რომან კარმენი კინოსტუდია მოსფილმში მივიდა, სადაც ჭიაურელის თავისი სტალინიანას მორიგ ფილმს ბერლინის დაცემას იღებდა, მას თვალწინ ასეთი სურათი გადაეშალა. გელოვანი დასეირნობს კამერის წინ, ხოლო მას ჩაცუცგულები მიყვებიან სხვა როლების შემსრულებლები. მიშა, რა ხდება? კითხა კარმენმა. ჭიაურელმა ჩურჩულით უპასუხა: არავის აქვს უფლება სტალინზე მაღალი იყოს. სტალინის სიკვდილის შემდეგ გელოვანი საერთოდ გარიყეს კინემატოგრაფიული ცხოვრებიდან. კინოსა და თეატრის რეჟისორები მას აღარ იკარებდნენ. ფილმებს მისი მონაწილეობით არაჩვენებდნენ. განგების ბოროტმანებამ იგი ერთ როლს მიაჯაჭვა და მას არაფრის შეცვლა არ შეეძლო. გელოვანი განწირული იყო სტალინად მომკვდარიყო. სიცოცხლის ბოლო წლებში იგი სრულიად შეიცვალა. დადიოდა ჩაფიქრებული, თითქმის არ ლაპარაკობდა. ბედის ირონიით, გელოვანი სტალინის დაბადების დღეს 1956 წლის 21 დეკემბერს გარდაიცვალა გულის შეტევით. სტალინის სახიდან გამოსვლა მსახიობს გაცილებით გაუჭირდა, ვიდრე მასში შესვლა. ზათას 1952 წელს სტალინს იმ დროისთვის ფანტასტიკური იდეა მოუვიდა თავში. მან წინა წლებში გადაღებული საბჭოთა ფილმების ახალი ვერსიების, ანუ რიმეიქების შექმნა მოინდომა. ეს რა თქმა უნდა იმ საფიქრალზე მეტყველებს, ცხოვრების მიწურულს მის შინაგან სამყაროს რომ ასახავდა. სტალინი ფიქრობდა რუსეთის წარსულზე და საკუთარი როლის შესახებ რუსეთის გამოჩენილ ხელისუფალთა და მხედართ მთავართა რიგში. ის კინოგალერია, რომელიც შექმნეს საბჭოთა რეჟისორებმა სერგეი ეიზენშტეინმა, ალექსანდრე ნეველი და ივანე მრისხანე, ვსევოლოდ პუტოვკინმა, სუვოროვი და ადმირალი ნახიმოვი, ვლადიმერ პეტროვმა, პეტრე პირველი და კუტუზოვი, მას აღარ აკმაყოფილებდა. თანაც ძველ ფილმების ახალ ვარიანტებზე იმ რეჟისორებს უნდა დაეწყო მუშაობა, რომლებსაც სტალინი აირჩევდა. მაგალითად, ივანე მრისხანეს ახალი ვერსიის გადაღება საბჭოთა კინოკომედიის ოსტატს, მეღორე ქალის და მწყემსის რეჟისორს ივანე პირიევს ევალებოდა. ეს ფანტასმაგორიული იდეა თავად ამ იდეის ავტორის გარდაცვალების გამო ვერ განხორციელდა. მოგვიანებით ჭიაურელი ხშირად იხსენებდა სტალინთან აგარაგზეს სტუმრობას, სტალინის შემზარავ სიზმარს. მართლაც გრანდიოზული დრამატურგია შესთავაზა ბელადმა რეჟისორს. ჭადრაკს თამაშობდა, თითქმის უსიტყვოდ. მოულოდნელად სტალინი ჩაილაპარაკებს: რამ დამასიზმრა ასეთი რამ? და კვლავ სიჩუმე, საშინელი დაძაბულობა, გაურკვევლობით აღსავსე დუმილი. შეიძლება მხოლოდ ივაროვოდო, თუ რა ხდება სტალინის თავში. თანაც როგორი რეჟისურაა? სინათლის გამორთვის ხმა, კარების ჭრიალი, ბნელი ოთახის იატაკზე კარის შემოღების შემდეგ სინათლის სხივის შემოჭრა და ამ სხივებში სტალინის ფიგურა, შავი, ავის მომასწავებელი და დაძაბულობის კულმინაცია. სტალინი თავზე დაადგება თითქოს და მძინარე ჭიაურელს და ფინალი, მძიმე ამოოხრა.
და ნაბიჯების მიმავალი ხმა. საინტერესოა, რაში სჭირდებოდა ეს ყველაფერი სტალინს. იგი ერთპიროვნულად აკონტროლებდა უდიდეს ქვეყანას და შეეძლო ჰქონოდა ყველაფერი, რასაც მოისურვებდა. რა შეიძლება მოსურვებოდა სტალინს? იქნებ ეკრანზე დანახული საკუთარი კულტი პირადი უკვდავების გრძნობას უნერგავდა. ან იქნებ კინოში საკუთარი თავის, მის მიერ შექმნილი აწმყოსი, წარსულის, ისტორიის მუმიფიცირების საშუალებას ხედავდა. აი ის დახურებს ადამიანს, რომელმაც მისგან ღმერთკაცი შექმნა. თავად კი სულიერ და ფიზიკურ გატეხილობას გრძნობს. ყველაფერი ამაოა, ყველაფერი წარმავალია. ვერავის ენდობი, ირგვლივ ყველა ტყუის. რა გადარჩა? ისევ ღალატი, სიძულვილი, ეჭვები, იმედის გაცურება და შიში. Люди не могут сдержать слез, прощаясь с тем, чье имя для каждого несовместимо с мыслью о смерти. Сталинис და მიხეილ ჭიაურელის უკანასკნელი შეხვედრა სტალინის დაკრძალვისას შედგა. ჭიაურელმა ალექსანდროვთან, გერასიმოვთან და სხვა რეჟისორებთან ერთად პათეტიკური ფილმი დიადი გამოთხოვება გადაიღო. სურათი აგებულია როგორც სტალინის დაკრძალვის ქრონიკის და მსოფლიო სხვადასხვა ქვეყნის მშრომელთა წუხარების ამსახველი დადგმითი ეპიზოდების მონტაჟი. ფილმში ტექსტს საკავშირო რადიოს დიქტორი იური ლევიტანი კითხულობს. ეს არცაა გასაკვირი, სწორედ ლევიტანი ამცნობდა საბჭოეთს უმაღლესი მთავარსარდლის ბრძანებებს. მან ამცნო ქვეყანას სტალინის გარდაცვალებაც. ათას 1953 წლის მარტის სამგლოვიარო დღეებმა ქართულ პოეზიაში წპოვა ასახვა. სტალინ დამარცხდა უხდო სიკვდილი, ვერ შეასრულა განზრახვაავი, ის შენს კუბოსთან დგას ფერმიხთილი, მან შენს წინაშე დახარა თავი. ძეკაცი იყავ, მზედ გარდიცვალე, ისევ ჩვენთან ხარ, განაწახვედი, აწმზის მაგიერ შენი ბრწყინვალე, ან მზეს დაერქვა შენი სახელი. ფილმში მრავალგზის მეორდება ბელადის გარდაცვალებით გამოწვეული საყოველთაო გლოვისა და მასთან გამომშვიდობების მსურველთა უწყვეტი ნაკადის კადრები. ამასთანავე შენარჩუნებულია ოპტიმიზმი, რწმენა იმისა, რომ პროგრესული კაცობრიობა არასოდეს გადაუხვევს სტალინის მიერ გაყვალული გზიდან. ამის გარანტია კი კომუნისტური პარტიაა, ამიტომაც გვიჩვენებენ ავტორები ასე გამუდმებით საპატიო ყარაულში ჩამწკრივებულ მთავრობის და პარტიის ლიდერებს. თუმცა ძალიან მალე პარტიაში თვითწმენდა დაიწყება. სტალინის თანამებრძოლს და თანამემამულეს ლავრენტი ბერიას სახელმწიფო დამნაშავისა და მოღალატის ბრალდებით დააპატიმრებენ და დახურულ სასამართლო პროცესზე დახვრეტას მიუსჯიან. ბერლინის დაცემიდან ამოიღეს ყველა ეპიზოდი, სადაც ბერია ჩანდა. მანამდე კი ჭიაურელი ახალი სცენარით ესტუმრა ბერიას. სტალინის გარდაცვალებიდან ორი თვის შემდეგ ჭიაურელმა დრამატურგ სემიორ ნაგორნისთან ერთად კიდევ ერთი სცენარი დაწერა თავისი კერპის შესახებ. ბერია ყოველთვის ცდილობდა რეჟისორის გულის მოგებას, რათა მისი საშუალებით სტალინის კეთილ განწყობა დაემსახურებინა. მაგრამ ახლა სულ სხვა საფიქრალია წუხებდა. ამიტომ, როგორც კი ჭიაურელმა სცენარის წაკითხვა სთხოვა, ბერიამ ლანძღვა გინებით და ყვირილით უკან მიუგდო სცენარი. დაივიწყე ყველაფერი. სტალინი იყო არამზადა, ნაძირალა და ტირანი. საბედნიეროდ ახლა მისგან გამთავისუფლდით. ჭიაურელს თავზარი დაეცა. სახში დაბრუნებულმა თავის მეუღლეს, ვერიკო ანჯაფარიძეს უთხრა: გონი, ჩემი დროც მოვიდა, დავიღუპე. კომუნისტური პარტიის მეოცე ყრილობაზე ნიკიტა ხრუშჩოვმა ამხილა და დაგმო პიროვნების კულტი. გააკრიტიკა სტალინის თემაზე შექმნილი ფილმები. ჭიაურელი გახდა კინოში სტალინის პიროვნების კულტზე მთავარი პასუხისმგებელი. განსაკუთრებული კრიტიკის ქარცეცხლში მოხვდა ბერლინის დაცემა. ფილმში არსად ჩანს სამხედრო ხელმძღვანელობა,
პოლიტბიურო, მთავრობა, სად არიან ისინი, რით არიან დაკავებული, აღშფოთებული ყვიროდა ტრიბუნიდან ხრუშჩოვი. რეჟისორებმა მასობრივად დაიწყეს რევოლუციურ თემაზე შექმნილი ფილმებიდან სტალინის ეპიზოდების ამოჭრა. პირველად ამ დამუშავებას დაექვემდებარა მიხეილ რომის ლენინი ოქტომბერში და ლენინი 1918 წელს. შემდეგ სერგეი იუტკევიჩის თოფიანი კაცი, მიხეილ კალატოზიშვილის ვალერი ჩკალოვი, ლეონიდ ლუკოვის დონეცკელი მაღაროელები, ეფი ბძიგანის ჯამბული და ასე შემდეგ. ამ ფილმებში სტალინი არ იყო მთავარი გმირი. ის ეპიზოდურად ჩანდა ეკრანზე, ამიტომ მისი მონაწილეობით სცენების ამოღება არ იყო რთული. ჭიაურელის ფილმები კი დიადი განთიადი, ფიცი, ბერლინის დაცემა დაუვიწყარი 1919 წელი, რომლებშიც სტალინი მთავარი ფიგურაა, რამდენიმე ათეული წლით შემოვიდო თაროზე. ამ სურათებს არაჩვენებდნენ არც კინოთეატრებში და არც ტელევიზიით. ჭიაურელის კარიერა დაღმა დაეშვა. 1953 წელს ის პარტიიდან გარიცხეს და სვერდლოვსკში გადაასახლეს, სადაც 4 წლის განმავლობაში დოკუმენტური ფილმების სტუდიაში მუშაობდა. საქართველოში დაბრუნების შემდეგ ილია ჭავჭავაძის მიხედვით გადაიღო ოთარა ანთქვრივი. შემდეგ ამბავი ერთი ქალიშვილისა, გენერალი და ზიზილები. ხატრულ კინოში მოღვაწეობა დაასრულა კომედიით „რაც გინახავს, ვეღარ ნახავ“. უკანასკნელ წლებში ანიმაციას მიმართა. ერთ-ერთი მათგანია „როგორ მარხავენ თაგვები კატას“. ასე ეწოდებოდა მე-17 საუკუნეში პოპულარულ ნახატს, სადაც პაროდირებული იყო პეტრე პირველის დაკრძალვა. ამ ნახატ ფილმშიც ჭიაურელი იგავისენით სტალინს ადიდებდა. მიხეილ ჭიაურელი 1974 წელს გარდაიცვალა. იგი სიცოცხლის ბოლომდე სტალინის ერთგული დარჩა. აკაკი ბაქრაძე თავის წიგნში „კინო და თეატრი“ წერს: ერთხელ მიხეილ ჭიაურელს ვკითხე: „ბატონო მიშა, ახლა რომ შემოგთავაზონ, რაც გნებავთ და როგორც გნებავთ გადაიღეთო, რის გადაღებას ისურვებდით?“ ცოტა ხანს დაფიქრდა და მიპასუხა: „ავიღებდი პარტიის ისტორიის მოკლე კურსს და რომელიმე თავს ფილმად დავდგამდიო.“ Народ за Сталиным идет.